თაზოვიჩ, ამას შეხედე, ვიჯო. სანამ ბასეინები გეიხსნება, შეხედე, რა ვარი პრაქტიკული რაღაც დევიტრიე. ამას ქვია ძამიკო ძველ ქართულად ლახანკა. ბევრი სიმღერა მიუძღვნეს ამას. ლახანკა ლალადე, პორგამია, ნარანინო და მე გძელდება. ჩაასხი წყალი, ხან შენ გაგრილდები, ხან მე გავგრილდები თაზოვიჩ. მაგრამ კარგად, სულვარ თუ არ იცი შემოწამიკო, არ ჩაყვიდე შიგნით, თუ არა ამას ფსკერია უკიდეგარო. ასე როქერი ფეხი ვერ დავასწინეს. მაოზის ეს სასაული რაღაცაა. დავით აკუბარდია 15 წელი ასე დავარდოს და მე ერთსა საფერ ვერ გადავაგორე. ბიჭო, რა პრობლემაა? 18 ლარი კი გადევიხადება და თანამშრომლებზე გავაქირებ და ორ კვირაში ჩავევღებ. ამაში თუ ბაჩოს და გურის ფეხები ჩავაყრები რომ ნახავ, აგერ ლარით ვერ გამოვარ. თაზოვიჩ, არევით, არ მაინტერესებს. მე არავი დირექტორი და ეგ. ჰე, დევიწყეთ ახლა გადაცემა საცალია ხურობის საღლიცინისთვის. მოგესალმებათ, ჯიმი ჯაბასიაბესაძე. ადამიანი, რომელსაც ვარძზე მეტი ეკლები აქვს, ვარძზე მეტი ეკლები აქვს ლამაზებს. ფრთხილად იყავ მეგობარო, ფრთხილად და შემიძლია სიმღერა შემიძლია ცეკვას ტანცი მანცის და კლუბის. ნაციონალ ჯორჯი ტრეველი ფოდიმა განაცხადა ქართულ სამზარეულოს გასწობა აჭარული ხაჭაპურით დაიწყეთო. მაგას რო შეუკვეთავ, იმდენი ხანი აგვიადება, მართლა კი დაგჭირდება მთელი სამზარეულოს გასწობა მაგ დროისთვის. მოკლედ ჯერ ცხელებით დაიწყეთ და მერე ცივები შემოუვან ელელაო. ხოლო ბავშვებმა სამზარეულოს გასწობა კიტრით და ლიმონათით დაიწყეთო. თავიდან სტატიის გაკეთება ელარჯზე უნდათ, მაგრამ მერე რო შეხედეს ეს ელარჯი იმ ხელაზე იწელება, გადაიფიქრეს. სხვათა შორის მეც პირველად ყველი და ჭადი გავიცანი და დღემდე მეგობრობ და კარგი ურდე. ო თაზოვიჩ, რა მიყვარს ბუკა ასე რო ავჭქნე, ყვეს და ჭად, შეგოუნათლებელო და უჭმელო, შენ. თხოვნა მექნება ქართულ სამზარეულოს გასწობა აჭარული ხაწაპურით დაიწყეთ, მაგრამ ბოლოს ტრადიციულად ჩხუბით არ დაამთავროთ. სირცხვილია თავი მოგოჭრება უცხოელ პარტნიორებთან. ბრძნული გამონათქვამი ჯაბოვიჩისგან. თუ ოქროს თევზმა მხოლოდ ერთი სურვილი შეგისრულათ, ის ოქროს თევზი კი არა, ნერჟავეიკის თევზი ყოფილა. პირები, რომლებიც პარკირების წესრევის დარღვევაზე სიტი პარკის მიერ 2018 წლის 10 აპრილამდე დაჯარიმდნენ, გადასახდელებიდან განთავისუფლდებიან. აი შეგენაცვალე მე ვირგე ჩემენაზე. ეგია ბაღდათლებისთვის სასიხაულო ინფორმაცია, იმიტომ რომ ნახევარი ბაღდათი მაინც აქედაა ჩამოსული. ახლა ქეთინომ თუ დამირეკა და მითხრა ჯაბოვიჩ მაღაზიაში ის 12 ლარი აღარ გაქვს მისიაო, აუ შენდი თაზოვიჩ და იგია. სხვათა შორის ერთხელ ჩევიმანქანას გადაიყვანა სიტი პარკი არაფერ შუაშია, ლომბარდში მქონდა დატოვებული და ლომბარდმა წეიღო. შეგახსენებთ რომ პარკინგი ლათინური სიტყვა და ქართულად სტაიენკას ნიშნავს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა მანდილოსას ბოდიში მოუხადო, რომელსაც ჩემთან არაფერი გამოუვიდათ. განათლების 2 წამი ჯაბოვიჩისგან. სიტი პარკი რომ რაიონში იყოს, ზემო სიტი პარკი იქნება. ატრულთან შელაპარაკების გამო გია სურამელაშვილი დააკავეს. ნინიკო, ეხა ნინიკო, ამაო ყოფილა ის დრო, ნინიკო წარსულზე არ იფიქრო. ეშმაკმა წეიღო. თუმცა შელაპარაკების გამო დააკავეს თუ სიმღერის გამო ჯერ უცნობია. ჯერ იგინებოდა თავი და თვალები დახუჭა პოლიცია, მაგრამ მერე სიმღერა რო დაიწყო, აღარ გოუტარა პოლიცია, იმასაც ნერვები აქვს, ძალოვანი სტრუქტურა, რასე წინააღმდეგები, შენ რო გიახარ. შელაპარაკება დაიწყო რესტორანში და მერე მაი ასათიანის შოუში გადაინაცვლეს. პორკილები ფეხებზე დაადეს, რადგან ხელებზე ფიზიკურად ადგილი არის, ხო, ჩემს გიას სტატუკებზე. გააბრაზებულმა გიამ პატრონს უთხრა, თუ გაპატიობო სანდო წყაროებიდან გავიგე რომ სურამელაშვილი გაქცეულა და შემდეგ მეტალო დეტექტორით უპოვნიათ. პორკილების გახსნა მან თავისივე ტუფლებით შეძლო. წვეტიანები რო აქვს, თაზი გიგს მაგრები აქვს, ლეოპარდები. მომღერალს ახლა გასტროლის წინასწარი მოთავსების იზოლატორში აქვს. განყოფილებაში სურამელაშვილის 10 სურათი გადაუღეს. ამაში არ ვარგარ, იმაში არ ვარგარ, ამაში არ ვარგარ, ხანისე. ამერიკაში მამაკაცმა ლატარიაში 4 მილიონი დოლარი ბოლო 3 წლის განმავლობაში მეორედ მოიგო. კაცი გადაერია თქვენ ბიჭო რატვინის შეჭამეთ რა გააღვე. ამოვიდა ყოველდღე გოჭის ხორცი მოგწიდება კაცთა ლატარიის მოგებას მეყუბრები შეთაზოვიჩ. მოკლედ ამ კაცს ან იღმალი წყალობს ან ლატარიის მენეჯერი. კომპანიამ განაცხადა მე-13 ლატარიის ბილეთზე აღარ მოხვიდე ზამიკო, პირდაპირ მოგიტანთ ფულს სახშიო. 100-ია ჩემო მეგობრებო, 4 მილიონი დოლარის მოგება რამოდენიმეჯერ შეგიძლიათ, ხოლო ჯაბოვიჩის გულის მოგება ერთხელ. იმიტომ რომ სათუთი აქვს და ლამაზი და კოპცია. კაცი გახარებულია ამ ტემპი თუ გავაგზელე ერთი სული მაქვს, როდის მივალ 75 წლამდეო. მოკლედ ახლა მას ბევრი ფული აქვს და ბევრი ნათესავი ყავს. აჰა თაზოვიჩ ლარიანი შეძმობას მიცავარ, გეიქეც იყიდე ერთი ლატარიის ბილეთი, თუ მე ვიგე წამიკო, ის ლარიანი შენთვის დაიტოვე. ჯაბოვიჩი მაგის კაცი არაა, ლარიაზე რო დაგიწყო შუბი და დავა. რჩევა ჯაბოვიჩისგან, თუ მარჯვნიდან ვეფხვი მოგზდევთ
და მარცხნიდან ლომი არ დაიბნეთ. ყველაფერი კარგად დაწონეთ. სპეცერ პერსპექტმა შექმნა გიგანტური საჰაერო ბუშტი, რომლითაც მსურველებს 30 კილომეტრის სიმაღლიდან შეგიძლიათ დედამიწის დათვალიერება. კეთასოვიჩ 30 კილომეტრი რამხელა იცი? დედაია. ეს რო ცოტა ადრე ვწოდო და წესიერად შევიცვავდი, უხერხულია ვიზიტორებთან რამე არ გამომიჩნდეს ზევიდან. საჰაერო ბუშტებს გიდი ეყოლებათ და დაათვალიერებინებენ. ეს არის აფრიკა, ეს არის ევროპა, ეს არის აზია, ხოლო ეს არის ყოფილი ჩელუსკინელები. ბუშტის აფრენა და დაშვების გრაფიკი ავტობუსის ტაბლოზე შეგიძლიათ ნახოთ. ხოლო თუ დეიშვა ბუშტმა გენოია გორგოდის ვულკანიზაცია ბაღდადში იზრუნებს ამ ბურთის შეკეთებაზე. სხვათა შორის წუხელ მეზდამირეკე საჰაერო ბუშტიდან ჯაბოვიჩ თავი გაწია იქეთ თბილისის ანძას ეფარებიო. რა დიდი ვარ და სამედიცინო დასკვნა ჯაბოვიჩისგან. თუ გიყვარს სიყვარულის ბუშტია, ხოლო თუ გაწუხებს ნაღლის ბუშტი. ასე. სხვათა შორის კოსმოსურ სადგურს ახალი საპირფარეშო ექნება. თაზევიჩ, ეს საპირფარეშო რომ მიაწერე ტუალეტი და ის რატო დეივიწყია ხა დიდი ხანია თბილისში ხარ და ეზიარე ხელოვნება არა ვიჯო მაგი ლამაზე კაცი ფასტები ტუალეტით უბორნით ამით თუ არა შენი ციგნები არამის არ უნდა დღეს რო ვაკვირდები რა საჭიროა კოსმოსში საპირფარეშო ვინ გიყურებს მიეყუდეს სადაც გინდა ცნობისთვის გარეთ კოსმონავტი იჯდება რომელიც ოთეთრად შეგიშვას მერე ტუალეტში კარებში ქართულად დაწერია უნიტაზზე ფეხებით ნუ დადგებითო კაცი კოსმონავტები საპირფარეშოში მარტო შევლენ, ხოლო ქალი კოსმონავტები ერთად შევლენ დაქალები და სელფებს გადაიღებენ მერე იქიდან. ახლა წყლის აღმოჩენას ელოდებიან, რომ საპირფარეშოს სველი წერტილი უწოდონ. კოსმოსური საპირფარეშო შორია, მაგრამ მეც ბაღდადში იმ ხელაზე მაქვს მოშორებით ტუალეტი, მაგი არ მიგვირს, რა ხელაზე უნდა იყოს კოსმოსში. დააკვირვება ჯაბოვიჩისგან, მაგელანი ყველაზე უგემოვნო კაცი იყო, მთელი მსოფლიო მოიარა და ერთხელ არ ჩამოსულა ბაღდადში. კურტ კობეინის გიტარა რეკორდულ ფასად 6 მილიონად გაიყიდა. შეკენაცვალე კურტ კობეინი. მაგას რეკორდული ფასი კი არა, ცეცხლის ფასი ქვია, შემოძამია. სიფთა იყო, თორე საწყისი ფასი 7 მილიონი დოლარი იყო. რო დაუფიქრე, ნამეტანი ბევრი გადაუხდია, მაგრამ ეთყობა ფერარში იდო თვითონ ეს გიტარა. გიტარაზე დაკვრა არ არის საჭირო უბრალოდ თხოვე და რასაც კი და იმას ჩამოუნაკუნებს ზედ. მოკლედ კურტ კობეინის გიტარა 6 მილიონად გაიყიდა, ხოლო ხვიჩა მაღლეკეძის გიტარა თავის ფასში. მეგობრებო, ეს არის ჩემო ძმაკაცებო, ჯიმი ჰენდრიქსის გიტარა. თვითონ მომყიდა, იაფად მართალია, რომ მელაპარაკებოდა ცოტა იმერული აქცენტი ჰქონდა, იქანა აქანას იზახთა, მაგრამ არ ამგონია რომ ეტყუები ახლა, იმიტომ რომ გუშინ არ გამიცვნია მეგაც. შენ აშგერადობა, ამაზე შეასრულე რაც გინდა მელოდია თუ გიწყობს სმენაკეს მიდი ეს არ შეგარწყვეს არც სტატისტიკა ჯაბოვიჩისგან მეცნიერება დაამტკიცეს რომ ადამიანების 20% ვისაც ლიფტით ასვლის ეშინია მათ ლიფტით ჩამოსვლისას ეშინიათ საყოველთაო ფაქტია რომ მე მაქვს 3 მუსიკალური ალბომი და ასევე 1 საოჯახო ალბომი დღეს ჩემ რამოდენიმე ფოტოს გავასაჯაროებ აბა პირველი ფოტო. ყველაფერი აქედან დაიწყო. დეზერტირების ბაზარი. თარიღი აღარ მახსოვს ზუსტად. მეორე, როდესაც პირველად თბილისში ჩამოვედი. მესამე, თაზოვიჩის ნათლობა აქ დრო ვატარე შეძმობას ვიწავარ. ციკლაური, სუფლიორი, აქ მე გასხოვებულები ურაყუნე გამოჩნდა. თაზოვიჩის ბაბუა ცხონებული აცხონოს ღერთმა. მეოთხე, ლაშა ტალახაძეს გადაულოცე პირველობა, ჭებს მეგობარს. მეხუთე, მისტერ ვალენტინის ჟიურის წევრი. მეექვსე ოსკარების ცერემონიამდე დარჩენილია 2 წუთი. მეშვიდე როდესაც სხვა სფეროში ვცადე ბედი. მერვე ჩიკაგო უდიპლომო სასიძოს გადაღება მაგარი დრო ვატარე თაზოვიჩ. მეათე როცა არაბი ინვესტორები ჩავრთი ამ დიდ საქმეში. მე-11 როდესაც ჯენიფერ ლოპესმა მითხრა ჯაბოვიჩ შენ წაგეკიდა ცეცხლი ქარიანშიო. სადისწავლე ეგენი არ ვიცით. თაზოვიჩ ამას კიდე მიამატეს 3 ფოტო 15 მინდოდა მე თუ არა შენი ფოტო თუ არ გავადიდოდა დევიკაო წინ ყვავილები თუ არ გამევიყოლე ოპერატორები შენ ნახავაგე მე თუ შენი სამაიმუნო ვარ აქ თაზოვიჩ